ვაიკაც თამოდგმას მამაც აქილევსი ვერაგულად მოკლეს მენელაოსის ცოლის სანაცვლოდ ანტიგონეს მამა თებეს მართველი რომელმაც თვალები დაითხარა დანაშაულის გამოსასყიდად აღვირახსნილი ვნების დაკარგული მსხვერპლი დიდად არც იასონის ცოლს გაუმართლა შვილები იმიტომ გააჩინა რომ შურის ძიების ყურვილით განრისხებულს კვლავ დაეხოცა გულის წადილის ახსნა იგივეა რაც ნათელი მოჰფინო ღმერთების ბოროტებასა და უსსურობას რომლებიც გულმოდგინედ და ამაო ცდილობდნენ შეექმნათ თავისი ასლი მაგრამ ეს საქმე შუაგზაზე მიატოვეს და კაცობრიობა დაბნეული და არასრულყოფილი დარჩა ლაიუს ამაყობ ამავ გისმენთ ბედნიერი ვარ რადგან ვაჟი შემეძინა მზე ჭაბუკი სამართლიანი და მამაცი ათასი ამოვნებას მირჩევნია მისი სუნთქვა კი მაგრამ რა ხდება ერთ დღეს ის მომკლავს და ჩემს სოლს შეირთავს სოლად. საბრალო ოიდიპოს, თებეს მეფევ. ჩემმა ვაჟმა შემთხვევით მოკლა ჩემი კეთილშობილი ქმარი და არ იცოდა ისე გაიზიარა გარყვნილების სარეცელი თავის მოსიყვარულე დედასთან. და ამან ცნობილ პროფესიას მისცა და საბამი, რომლის სპეციალისტიც ზოგჯერ საათში $200 იღებს. მეტიც, მათთვის ერთი საათი 50 წუთისგან შედგება. და რატომ შვილი ასე უეცრად? სოლს გონია, რომ შვილი შეავსებს მათ შორის არსებულ სიცარიელეს. თავი გაანებეთ. ქალს დასაბამიდანვე აქვს დედობის სურვილი. შვილები იზრდებიან, სახლიდან მიდიან, ზოგჯერ ისეთ სასაცილო ადგილებში, როგორიცაა სინცინატი ან ბოისე, აიდაჰო და მშობლები მათ ვეღარასოდეს ნახულობენ. ხანდახან ტელეფონით ურეკავს ხოლმე. ვაინრიბების ოჯახში უფსკრული უფრო ღრმავდება. ჩვენ ამას არ ვამბობთ. ჩვენ მხოლოდ სავარაუდო მოტივებზე ვსაუბრობთ. შვილები სერიოზული პასუხის მგებლობაა. შეხედეთ, აი კაცი, რომელმაც საკუთარი мама მოკლა და დედა ცოლად შეირთო. იმის გაფიქრებაც კი არ მინდა, რას ეძახიან ჩემ შვილს ჰარლემში.